მეგობრებო, მე ვარ ნანა გეიმერი. დღეს ვითამაშებთ ჩვენ Roblox მარწყუნებს, მარწმებს. სადაც დავიწყეთ, გამაიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ ვიდეო, გამაიწერეთ ჩემი არხი. ახლა დავიწყოთ. მოკლედ ცოტა ავედი, მაგრამ არა შარ. შენ გახსენებთ რომ მე ვდებ Roblox-ის ვიდეოს და ტოკა-ბოკას. ჩემი კლასელებიც ზოგი დებს, ჩემი კი საუკეთესო მეგობარი და სხვებიც. ზოგს Roblox-ები აქვს, ზოგს არა, მაგრამ იქ ხო ხედავთ ტანსაცმელებს, არც ერთ არ აქვს Roblox-ი ამ თაღში. ამ გოგომ აი იქიდან გაიკეთა, ვიცი. რატო რომ ეხლა მოგეტყვით ერთ რაღაცას. აი ამის გზა კიდე თუ ვინმე იცის, ძალიან ხო მითხრას რა. ძალიან მაინტერესებს მიკვირს და მითხრა ძალიან. ოი ხო მართლა აი ამ ზედის ტუტორიალს დავდობ. ეს ბიჭი ვიშტერიო? ოიმე. არა, არა, არა. მეგობრებო, ავალა და დაგიბრუნდები. მეგობრებო, ამოვედი, ცოტა გამოვიარე მაინც. და რავი. ოპაც, კიდეხავ ჩავარდი ეხლა, რა წესია? ჰოპაც, ჰოპაც, ჰოპაც. აი შეხედეთ მეგობრებო, ამას ვერ აი ასე პირდაპირ. ამ შევთავ, ეგეც აქეთ გამოდის. ამ შევთავ შუაშია, იქეთ გადადის. მოკლედ, რას ვერ გაიგებ რა ხდება ცხოვრებაში. მოკლედ, კომენტარიაში დამიწერეთ რამე თუ გაინტერესებთ და ამას თქვენთან ერთად დავხურავ. და აუცილებლად უნდა გამაიწეროთ ჩემი არხი და წითელ ღილაკს დააჭირეთ. დააჭირეთ და დაალაიქეთ ეს ვიდეო. მოკლედ მეგობრებო, ცოტა ავივლი და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, რამოდენიმე ამოვიარე, ეხლა კიდევ გავაგრძელოთ. აი აქ არ მინდა რომ ჩავარდე. აი ამგერ ესენი ყველაზე მეტად არ მიყვარს. აი ესეთი. ანუ სხვა თამაშ ასეთში რომ მიგდებს იმგეს. აი ნუ ხო ვერ ვიმაშობი და ანუ ნერვები მეშლება. არა ერთი რაღაც თამაში ვიპოვე მაგენია და ისე მომეშალა ნერვები რომ ისე არ ვიცი. ეს ვარდისფერები, წითლები, იმიტომ რომ წითელი ამარწმუნა აუცილებლად ყველაფერზე წითელი უნდა ვქნათ. თეთრიც არ შეგავლე. რატომაც არა უნდა იყოს თეთრი. ნუ მაგდებ! ქვემოთ. მე მაინც აქედან ვარ მოჩვეული. ის არ მეგონა რომ ასეთი ბევრი ნახვა მექნებოდა ზოგ ვიდეოში და დალაიქებაც კიდევ. დალაიქება მოკლედ ცოტა მაქვს და ძალიან გთხოვთ დამალაიქოთ. აი ჩემი თხოვნა არის რომ დამალაიქოთ. და მეც კი არაფერს არ გთხოვთ მეგობრებო. დალაიქება მაკლია, ბევრი ნახვებიც აქვს, რა თქმა უნდა. მაგრამ ძალიან გთხოვთ, აი ძალიან გთხოვთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. აი ჩემი თხოვნა არის. მარტო ეს თხოვნა მაქვს. ადვილია ამის შესრულება. ანუ ღილაკს და ვაიმე. გამოიწე ჩემი არხს, ვერ აქვს დააჭერს და ვსვაო. გამოწერას არ დაგავიწყდეთ და წითელ ღილაკსაც დააჭირე და გამოიწერეთ ის არხი. ძალიან გთხოვთ, აი ჩემი თხოვნა, ამის მეტი არ ვიცი, რომ ეს თუ ძნელია გავგიჟდები. ამაზე ადვილი სურვილი რა არის? არაფერი და ძალიან გთხოვთ. ძალიან გთხოვთ. არა! მოკლედ მეგობრებო, მოკლედ მოვედით აქამდე. ობაც, ობაც. ეგ რაღაც მოხედა გვიგენ. ვაიმე, ისე ქვრება ვაჭველი. კი, პროფესიონალი ვარ ამ გაგებაში. რა უნდა ობაც, ობაც, ეხლა რომ მე რომ მოვკვდე, გადავირევი. ამდენი ვიშრომე. ტორტები, ტორტებიც ქრება? ტორტებიც მიყვარს. მაგრამ არ, სიმართლე გითხრათ, მაგათ არ მიყვარს ტორტები. ერთ-ერთი ტორტი იყო შოკოლადის და რაღაც თხილები ქონდა რა. აი მამოჩემის დაბადების დღეზე იყო მაგი და მარტო ეს მომეწონა. სხვა ტორტები არა. ჩემ დაბადების დღეზე მარტო ურნიქონი ვჭამე. ეხლა ვაფშე არ მიყვარს ურნიქონი. ურნიქონზე გიждდება ჩემი და მაგრამ პატარა რომ ვიყავი მეც მგიჟდებოდა. ამიტომაც ეხლა აღარ მიყვარს ურნიქონი მე მიყვარს სინამდვილეში მარწყვი. კარგად. დალაიქე ჩემი ვიდეო. ეხლა კიდეც არა, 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 თქვენზე უნდა ჩავარდე. მოკლედ გავიკეთოთ ეს. ეხლა წავიდა, ვაი. წავიდა. ო, რა წავხდი და ზუსტადაც ამ დროს უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი. კარგად. კარგად.